მექანიკური პიესა რითმის მოყვარულთათვის. რადიო პიესის ავტორი და რეჟისორი გობა ცხაკაია. ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია. მონაწილეობენ: ანდრია ვაჭრიძე, გობა ცხაკაია, დავით ბერაძე, ინო მენთაშაშვილი. სარეკლამო ბლოკის მერე კვლავ უბრუნდებით ჩვენ სტუდიას და შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა მე პლუს მე. აქვე ვართ მისი მუდმივი წამყვანები: მე და მე. მე ვაგრძელებ თემას, როგორ უნდა ჩავწვდეთ ურთიერთობის მექანიზმს და ბუნებას დიდ ქალაქში. თითქმის უმეტესი ამბავი, რაც ორი საპირისპირო სქესის დამოკიდებულებას ეხება, დაწერილია სოფლის გარემოსათვის. ზოგი სცენა თითქოს ქალაქში ხდება, მაგრამ სინამდვილეში ურთიერთობის რიტმი, დინამიკა და გრძნობების მექანიკა პასტორალურია, ანუ სოფლურია. რატომ დავიწყე ამ თემაზე ლაპარაკი? კარგი შეკითხვა, მაგრამ უადგილო. ერთ საუბარს შევესარი. გულახდილად საუბრობდნენ თემაზე თავზარ დამცემის სიყვარულის მექანიკა. ეხეთავ იმ მრავალშვილიან ოჯახს, კვადრატულ ქალს და ტანმორჩილ კაცს. კაცს სტეფანე ჰქვია. სწოპა იცი რა, მაგარი დონ ჟუანი იყო ეს. ღვთის საყვარელი ყავდა. ყველა მისმა სატფომ იცოდა ერთმანეთის არსებობა და თავისი მდგომარეობით ძალიან კმაყოფილნი იყვნენ. ხუთივე ტოპ მოდელის სადარი ალბატონი ბრძანდებოდა. სწოპაც აგუჩიოდა ბეთს, მაგრამ გრძნობდა, რომ ამ ვნებიან მრავალფეროვან სამოთხეში იყო რაღაც ავტომატური, თვით დინებაზე, ტრაექტორიაზე მიშვებული, თუმცა ვერაფერს ცვლიდა. როგორც კი გაიფიქრებდა რაიმე ცვლილებაზე, იმ წუთასვე ცხოვრების რითმი უნელდებოდა და რომელიმე საყვარლის მკერდში თავჩარგული ღრმა ძილს ეძლეოდა. მაგრამ ერთხელ სტოპას მანქანა დაეჯახა. არაფერი სერიოზული. ერთ-ერთი საყვარლის სახლისკენ ველოსიპედით მიმავალს, იცი ეს საყვარელი, ეს ქალბატონი სხვათაშორის მეორე საყვარლის მოპირდაპირე მხარეს ცხოვრობდა. ხოდა გადადიოდა გზაზე უადგილო ადგილას და უეცრად მანქანამ გაჰკრა. დარტყმამ სტოპა ინერციით ჰაერში ააგდო და განათების ბოთს მიანარცხა. დონ ჟუანმა ცოტა ხნით გონება დაკარგა. ამ დროს საოცარი სიმსუბუქე იგრძნო. თითქოს მოსცილდა თავის ხორციელ სხეულს. იდგა სტოპას სული სველ ასფალტზე გართხმულ საკუთარ თავთან და დაბნეული, ამავე დროს უსაზღვოდ ბედნიერი, აქეთ-იქეთ იყურებოდა. აზრზე ვერ მოდიოდა რა ხდებოდა ირგვლივ. ატყდა ჩოჩქოლი, გამოცვიდნენ საყვარლებიც, მანქანის მძღოლიც, რომელიც მსუქანი 40 მიტანებული შეუხედავი ქალბატონი აღმოჩნდა. ეს შეშინებული ქალბატონი იქვე იდგა თავისი მსხვერპლის წინ და უსუსურად აცეცებდა თვალებს. სტოპას ეცინებოდა და ეხალისებოდა კიდეც. მას ესმოდა ყველა იქ მყოფის გულის ძგერა. მეტიც, შეეძლო ჩაეხედა ყოველი მათგანის სხეულში და დაენახა შინაგანი ორგანოები: სისხლძარღვები, ფილტვები, გულის პარკუჭის რითმული მუშაობა, ტვინის ქიმიური ცვლილებები, ენის მოძრაობაც კი დამოწულ პირში. აბა, მან მიაქცია ყურადღება იმას, რომ ყველა გული სხვადასხვა რიტმსა და ტაქტში ძგერდა. მხოლოდ ორი ადამიანის გული იყო ერთნაირი. ერთ მექანიკას, ერთ ცხოვრებისეულ მექანიზმს წარმოადგენდა. ეს აღმოჩნდა სტოპას და იმ შეუხედავი ქალბატონის, მანქანის მძღოლის გული. ეს რითმი იმდენად მშობლიური და რაღაც ამოუცნობი სითბოს მომტანი იყო სტოპასათვის, რომ ქალი იმ წუთასვე შეუყვარდა. ეს შეუხედავი ქალი შეუყვარდა? უფრო მეტსაც გეტყვით. აი, როგორც კი გაახილა თვალი, ამ ქალს წაეტანა. ხელი მოჰკიდა, თავისკენ მიიზიდა და უთხრა. რა უთხრა? ბახ. ბაბახ. ბახ. ბაბახ. გულის ტაქტი გაახმოვანა. აჰა.
მერე? აკოცა. აკოცა? აკოცა. მინდა გითხრა, რომ ეს კოცნა ძალიან გამომწვევი და ნებიანი იყო. იმდენად გამომწვევი, რომ ადგილზე მისულმა პოლიციამ ისინი შეუფერებელი და ამორალური საქციელის გამო დააკავა კიდეც. აი ეს ავარიაც და შესაბამისად სასიყვარულო სცენაც სკოლის წინ თამაშდებოდა. და აღგზნებულმა სტოპამ, მიუხედავად მსუბუქი ტრავმისა, საკმაოდ მეტი მოინდომა. ქალს გახდა დაუწყო. ქალს გახდა დაუწყო? ქალი რას აკეთებდა ამ დროს? ქალი არანაირ წინააღმდეგობას არ უწევდა. პირიქით, მონუსხული იყო მდგომარეობით. ეს ალბათ დაბნეულობის, ნერვების დაძაბვის და ქალური პრობლემების, ან ცით სულაც... ან სულაც? თავზარ დამცემი და მოულოდნელი სიყვარულის ამოქმედებული მექანიკის ნიშანი იყო. აა... იმ მომენტში სწოპაც და ის ქალიც გრძნობდნენ, რომ ერთ რითმში დაიწყეს ცხოვრება. ანუ იპოვეს თავისი ბედნიერების გასაღები, რომლითაც ნათელი მომავლისკენ მიმავალ სიყვარულის მანქანას დაქოქავდნენ. ერთნი და ერთიანნი იყვნენ. მათი ორგანიზმის მექანიკური რითმი ერთმანეთს დაემთხვა და ერთიანობამ ახალი ტრაექტორია, ახალი ცხოვრებისეული გზა შექმნა. ამის მერე სტოპა სტეფანეთ, ბატონ სტეფანეთ გარდაიქმნა. საინტერესოა. გამარჯობა. სალამი ყველას აქ შეკრებილთ და ვინც თქვენ გულ შემატკივრობთ. გილოცავთ ახალი სასწავლო კურსის გახსნას, უფრო სწორად დამკვიდრებას. შვენი კურსი უნიკალურია. სოფლიოში არ აქვს ანალოგი და აქედან გამომდინარე პასუხის მგებლობაც ბევრია და როგორც ხედავ ინტერესიც. ვნერვიულობ ყველა, მაგრამ არ გვეშინია. როგორც სიმღერაშია. ახლა შენ მთელი მსოფლიო გიყურებს. არ გეშინია. არ გეშინია. ლამპიონები ისავლოთ ყველამ. ამიტომ გთხოვთ მთელი გულისყურით მოეკიდოთ მის საღებტურებს. მოახდინოთ მობილიზაცია, შეასრულოთ დაკისრებული ვალდებულებები და პირნაკლად განახორციელოთ დავალებები. წარმატებით ჩააბაროთ და მერე კი ისწავლოთ და საბოლოოდ გახდეთ პროფესიონალები. პროფესიონალები, საბოლოოდ გახდეთ პროფესიონალები. დიახ, პროფესიონალები. იცით რა მაინტერესებს? რა გაინტერესებს? რასაგნები იქნება ჩვენ სასწავლებელში? მეტყველება, რითმიკა, ოსტატობა, მოქმედების ტექნიკა, ნაციონალური და კლასიკური სვლა, მიხრა, მოხრა, ვოკალი, მექანიკა და მოძრაობის წესები. მაგას ინსტიტუტშიც კი გავდიოდით ბაკალავრიატზე. ანუ ახალი თითქმის არაფერია. რას ბრძანებთ ახალგაზრდავ? შეიძლება საგანთა სილაბუსებს სათაური ერთნაირი ჰქონდეს, მაგრამ აქ მთავარია შინაარსი, შიგა მექანიკა, სტრუქტურა, ხომ გესმით? მაგას ყველა ამბობს. როგორ გეკადრებათ ახალგაზრდავ? მეკადრება არა, ველოსიპედი. ველოსიპედის ხსენებისას პირი გამოირეცხეთ. თუ შეიძლება გვერდით ბოქსში მობძანდით, აი იქ აგიხსნით ყველაფერს. ხელი არ მეხლოთ. არა, ეს რა არის? როგორ მიგედავთ? მე ჟურნალისტი ვარ, არ მინდა ბოქსირი, არ მინდა. ბოქსირი კი არა, ანაჩეჩი. ლიტერატურულად გამართულად ვერ ლაპარაკობს და ველოსიპედის თქმას კადრულობს. და თან აი აქ ჩვენს დაწესებულებაში აქვს მოხვედრის სურვილი. სარეკლამო ბლოგის მერე კვლავ უბრუნდებით ჩვენ სტუდიას და შეგახსენებთ, რომ ეთერშია სიურეალისტური განხრის გადაცემა მე პლუს მე. აქვე ვართ მისი მუდმივი წამყვანები მე და მე. და ვაგრძელებთ თემას, როგორ უნდა ჩავწვდეთ ურთიერთობის მექანიზმს და ბუნებას დიდ ქალაქში. წაგიკითხავთ ბატონი სტეფანეს სტატიიდან ამონარიც.
სამყაროში ყველაფერი მოძრაობს. აკვირდებით ქუჩაში მოძრავ ავტომობილებს. ქარის დროს ხის ტოტები მოძრაობენ. აბობოქრებული წყლის ნაკადი თავქუდ მოგლეჯილი მიისწრაფის ზღვასა თუ ოკეანისკენ. ღამის განმავლობაში მთვარე მოძრაობს ცის კაბადონზე. რა არის საერთო თქვენს მიერ განხორციელებულ დაკვირვებასა და სამყაროს მოძრაობას მექანიკას შორის? ან რა არის საერთო ყველა იმ ხმაურს, რიტმსა თუ მუსიკას შორის? გემის გუგუნის, მატარებლის, დრინდრინის, თვითმფრინავის, დღუნდღუნის, შიგაწვის ზრავის ღუღუნი თუ დააკვირდებით, ირგვლივ უამრავი სხვადასხვა სახეობის მოძრაობას აღმოაჩენთ. აღმოაჩენთ ბუნებრივი და ხელოვნური მექანიკის, ადამიანის აზროვნების, სამყაროს შემეცნებისა და ღვთიური ზეშთაგონების, მადლის უნიკალურ ფენომენს, ველოსიპედს. ველოსიპედს? ველოსიპედს. ველოსიპედს. მოძრავი ველოსიპედის ბორბალი მისი ღერძის ირგვლივ წრიულად ბრუნავს. გარდა ამისა, თქვენ ხედავთ, რომ ველოსიპედი და მისი ბორბალი შესაბამისად გადაადგილდება გზაზე. ამ მარტივი დაკვირვებით აღმოვაჩენთ, რომ გზაზე მოძრავი ველოსიპედის ბორბალი ორ მოძრაობას ასრულებს. იგი ბრუნავს მისი ღერძის გარშემო. ასეთ მოძრაობას წრიულ მოძრაობას უწოდებთ და ამავე დროს ბორბალი მთლიანად მოძრაობს გზის გასწვრივ. ეს მექანიკის პირველი სიღრმე, რომლის მეშვეობითაც ჩვენ დავიწყებთ სამყაროს ცხოვრების ახალი და ყველაზე სრულფასოვანი გზის შემეცნებას. მექანიკა ეს ჩვენი დღევანდელობის უდიდესი სიმრძნეა. შთაგონება, ნიჭია, პატრიოტიზმია, შემოქმედება და ამის პირველი და უდიდესი მაგალითი ველოსიპედია. ველოსიპედი! პირველი და უდიდესი მაგალითია ველოსიპედი! მოძრაობის ეს ჯვრის დონის სიმბოლო, ჯვრის დონის დიახ! ველოსიპედი, მოწივი ეცით ველოსიპედს! თუ ხშირად აგდებულად თუ იხსენიებთ მას! ვაგვიანებთ! ცოტა ხნი დაგტოვებთ და მალე დაუბრუნდებით. ეცეთ ველი შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც უსასრულო რაოდენობათა ნაწილაკი. ეს გოლდენსტეინის კლასიკური მექანიკის წიგნშია გახსენილი. 1926 წელს უკვე გადაჭრილი პრობლემა იყო. ველის კვანტური თეორია თითქმის იმავე დროს შეიქმნა რაც კვანტური მექანიკა. არ ვიცი ამაში რა პრობლემას ხედავდა აინშტაინი. არსებობს დაკვანტვის რეცეპტი. ის ველისთვის და ნაწილაკისათვის თითქმის ერთი და იგივეა. ნაწილაკისთვის დაკვანტვის რეცეპტი არის უსასრულობაში. ველისთვის კრონეკერის სიმბოლო უნდა შეცვალოთ დელტა ფუნქციით. რაზეც ვსაუბრობ რეალური პრობლემაა, მარტივი პროცესის ალბათობებით. უსასრულობა გამოდიოდა და ველის კვანტური თეორია პრაქტიკულად გამოუსადეგარი გახდა. მექანიკის ჩემი შემეცნების დონე. გასაგებად აღიხსენით. იცით რა მაინტერესებს? როგორ მოხვდით აქ? ვინ მოგიყვანათ? ჩემით მოვედი. და თუ მომინდება დაგჩები კიდეც. რა არ მოწონ ვარ? ანა რას ბრძანეთ? ძალიანაც მომწონხართ. დაკვანტვის რეცეპტიც კი იცით. თან არ არგუმენტებსაც ვხედავ. 4-ცილინდრიანი კლასიკური ფორმა, ნამდვილი ამერიკული ჩოპერი. ერთი წუთი. მაგრამ ეს ხმა. ნახო, აი მგონი ჩოპა. აბა მოუმატეთ ბრუნვას. მოუმატეთ. გამორთე ბოლოს და ბოლოს ეგ ტელევიზორი. ან ჩაუწიე, ან ყურსასმენი თუ სმინე, ან გადააგდე. აუტანელია ხმაური. დრმ. სხვა არხებიც არსებობს. აღარ შემიძლია ამ ფორმულა ერთის შეჯიბრების მოსმენა. ხან ფორმულა ერთიო, ხან ავტოარხიო, ხან მექანიკა. სხვა არხები არ არსებობს. მაგალითად ველოსიპედი. ტურ დე ფრანსი. ველოსიპედი. გამორთე!
გამორთე, გამორთე, თორე მოვისვრი ფანჯრიდან. ამ ტელევიზორის შესაძენად ერთი კვირა მუშაობდი. ერთ და გავიწყდეს. და თან ვინ გიშლის, ბატონო, გადართე. წარმოიდგენს აქ რომ ორნივა ძალიან ხო სულ მიყვირის და მიყვირის მე წარმოსახვის ناقფი ვარ მაგრამ მეც მაქვს უფლებები ან თვითონ გადართე ან მიყვირი ძალიან გთხოვ ამჟამად ძალიან საინტერესო რაღაცას წერდა ძალიან გთხოვ ბებია შენის რაო იცი რას გეტყვი შენ რომ მე არ ვიყო ანუ მე არ ვიყო შენ მე შენ გიჩვენებდი სეირს რეგვენ რეგვენი რეგვენიო რეგვენი იცი რას ნიშნავს რას ადამიანს რომელიც ილუზიებში ცხოვრობს მართლა საერთოდ იცოდე სხვა მე ჩემნაირებთანაც მქონია საქმე და შენ აი შენ ხარ უნიკალური პიროვნება უნიკალური აი პიროვნება რომელიც არ არსებობ და მოუკიდებლად გადაადგილება არ შეგიძლია თუ მე არ წარმოგიდგინე ჩვეულებრივი ადამიანის ამბიციები კი გაწუხებს და ამიტომ ჩემზე ანთხევ შენს ღვარდს დავხედო შენ საერთოდ რა გესმის ხელოვნების მოძრაობის აზროვნების მექანიკის გრძნობების შემეცნების ხორცმეტო ერთი დეგენერატი წარმოსახვა ხარ ჩემს ტვინში ჩამძრალი და შენი შიშით ნახევარი მეტრის სიგრძის შემოქმედების ბილიკზეც კი ვერ გამივლია მე შინი არ წავიქცე მე ველოსიპედისტვის კი არა ეგ ბილიკი რომელ ფეხით სიარულისთვის ტარება მაინც იწოდე წესიერად ბილიკი ჩემია და მინდა ველოსიპედით გავივლი მინდა ფეხით შემართლა შემართლა მოჩვენებავ შენ არა მარტო რეგვენი რამეთ ქოშაფსიაც ხარ გენიალური აზრები რა გენიალური აზრები გიჩნდებოდა მაგ გოგრაში და იმათ ვერ შეასხი ხორცი და ახლა რასაკეთებ ახლა რის დაწერას ამპირე აზორი და თავის მოჭრა ხარ როგორ მოგწონს ასეთი მექანიკა რამდენ მოძრაობას ხედავ ჩემს აპერკონსა და შენს დავარდნაში გაჩერდი ერთს ხედა შემართლა ჩობანო შენ რა თქვი? ჩობანი? თუ ჩობალი? ჩობალი? ჩობალი ეს სალმიკი. აა, ჩობალი. დიახ, სალმიკი. სალმიკის ხმა არ მომწონს ძრავში. რა ჩობალი, ახლა ხან შევიძინე. აბა, კარგად მოусმინეთ. გესმით? ჩობალი. თუ ჩობალი. ჩვენ ვაპირებთ ახალი სიტყვათქვით ხელოვნებაშიც და მექანიკაში. გავაერთიანეთ ესენი და ჩამოვაყალიბეთ დრამატურგიის ისეთი ფორმა, რომელიც მექანიზმს აქცევს მსახიობად, ხოლო ადამიანს კი მის ნიჭას და სულიერება. ეს შემოქმედების ახალი ფორმა, მექანიზებულ შთაგონებითი ფორმა. პირველი მექანიკური შიგაწვის დრამატული თეატრი მსოფლიოში. ძირფასო აბიტურიენტებო, გილოცავთ შემოქმედებითი ტურების დათმებას, გისურვებთ წარმატებებს და დაეგაიმარჯოს არა ცხენის ძალამ, არამედ შიგაწვის იდუმალებამ. გაფრთხილებთ, ჰიბრიდებს და ელექტროძრავებს ეხებათ. თქვენ სხვა კორპუსში და სხვა დროს გეკნებათ გამოცდები. აი ახლა კი ქედი მოვიხაროთ მისი უდიდებულესობის. ველოსიპედის წინაშე. მაშასე პირველი ტური ლექსი ანუ მხატრული მეტყველება შიგაწვის მექანიკაში ავტომატიკა დადექით აქეთ მხარეს მექანიკა კი აი აქეთ თქვენ საით მიდიხართ ხომ გითხარით ავტომატიკა აქეთ მეთქი მექანიკა მოქვს რა შემოწყვეთ ავტომატიკის მაპატიეთ უკაცრავად შევწდი დიზაინი ამერია ეს ვინ ხარ? გათიშე, ახლავე გათიშე. როგორ გაბედე და აქ ასე უაპელაციოდ შემოიჭერი? ეს ხმას თუ ჩემო? ეს ხო ტანკია. ტანკია, მაშ? ვერტმ ფრენის სარავაზია. ხმაგადია. ტანკი. ნამდვილი ტანკია? რაც გაახურო. დიდი ხანია ვოცნებობდი მსახიობობაზე და მაქვს სურვილი შევასრულო ჯულიეტას როლი, დესდემონას როლი,
ოფელიას როლი, დულსინეას როლი, ჟანა დარკის როლი, ვასა ჟელესნოვას და ნინა ზარეჩნოვა. კი, მაგრამ ჯერ ეგებ გეცათა ნორმალური ტრანსპორტით, მექანიზმით გამოცხადება. მერე მის აღებიტურები სკავლა, მერე სწავლა და მერე... არც გაახურო. ხომ არ დაგავიწყდა, ეს ტანკია. ტანკია, დიახ. ძრავა მოდელით B-92C2, დიზელი, 12-ცილინდრიანი, 4-ტაქტიანი, 1000 ცხენის ძალა, 2000 ბრუნვა წუთზე, მაგრამ რატომ ტანკით, რატომ? რომ არც და ვერც გაახურო. გასაგებია. ველაფერი გასაგებია. მაგრამ მაინც საერთოდ ამდენი ამბიცია. რატომ? არა, განცხადებაშიც ნათქვა მიიყო და სარეკლამო რგოლშიც ზუსტად იყო ახსნილი, რომ თვითოეულ აბიტურიენტს არ უნდა ჰქონდეს 90 ცხენის ძალაზე მეტი მოთხოვნა. დანარჩენ სწავლის პროცესში მოგაწვდით. სილამაზე, შვენიერი სქესი, სექსუალურობა, მენეჯმენტის ზედაპირული ცოდნა და ამბიციები დანგრევის მეც არაფერს იძლევა მექანიკასა და სამპაროსეულ მოძრაობაში. ამიგე, ელემენტარულ დრამატულ დავალებას ვერ შეასრულებთ. ტანკს არ აქვს წარმოსახვის მექანიკა, ხომ ხვდებით? ტანკს ყველაფერი შეუძლია. შეუძლია? დიახ, შეუძლია, ნამდვილად შეუძლია. მაგრამ აი ავიღოთ ელემენტარული საგზაო უსაფრთხოება და სიფრთხილე. ის ვერაჩვენებს საით უნდა მიუხვიოს ან მოუხვიოს. ამის გარეშე კი შეუძლებელია კლასიკური და ამასთანავე ელემენტარული მონოლოგის წარმოთქმა. ყოფნა არ ყოფნა, საკითხავი აი ეს არის. ან თუნდაც ლექსის საკითხვა. მარეკები შლიდნენ ბანაკს, ქარი ჩამიჩუმით ქროდა, ვიწეკ, რომელიღაც ბალახს უცებ ქალის სუნი ჰქონდა. აი წარმოიდგინე ტანკი, რომელიც ამ სიტყვებს ამბობს. ვერ წარმოიდგენ. ჩემს ტანკს ყველაფერი შეუძლია. კარგით, კარგით. აი მაშინ ათქმევინე. ყოფნა არ ყოფნა, საკითხავი აი ეს არის. ყოფნა, ყოფნა, არ ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი აი ეს არის. საკითხავი აი ეს არის. სუდით ქმნილებას, სუდით ქმნილებას, რა შეფერის ის რომ იტანჯოს და აი ტანოს ჩაგრავ ბედის ნეშტრითა გმინვა. და შებრძოლოს, შებრძოლოს, ყოველ უბედურებას და შებრძოლვით მოსპოსიკი, მოსპოს სიცოცხლე, ბოლო მოუღოს, მიძინოს სხვა არაფერი. ბოლო მოუღოს, მიძინოს სხვა არაფერი. ჩაქრა? რას მოლაპარაკებით? აბა სადეთ დაქოქვა? ოღონდ თან ტექსტი ვიმეოროთ. სადეთ, სადეთ? მოსპოს სიცოცხლე, ბოლო მოუღოს, მიძინოს სხვა არაფერი. სხვა არაფერი. ამ მიძინებითა გათავდება ის გულის კენჯნა და ათასი სხვა ბუნებრივი უკუღმართობა. და ათასი სხვა ბუნებრივი უკუღმართობა. აი ხედავ, ეს ტანკია შემოძებას. ყოფნას არაჩვეულებრივად ასახიერებს. მაგრამ როგორც კი გაიფიქრებს, არ ყოფნას იწამს ვიქრება. შენი ცოდი გაიწვირა. კამი გეძვირფასო, ეს სამხედრო დანადგარია, სამხედრო მანქანა, უხეში, უგვანი და მას ჯიში არ აქვს ისეთი, რომ არ ყოფნაზე ვერ და არ იფიქროს. მას რომ ამაზე ფიქრი და მით უმეტეს ასეთი აზრების წარმოთქმა შეიძლოს, მაშინ ის ადგეოზი იქნებოდა. მაგრამ ტანკი სამწუხაროდ ყოველთვის მხოლოდ ტანკია. ტანკი კი არა, ტრანკია. ანაჩეჩი თუ შეიძლება? ბუქსირი? არ მინდა ბუქსირი. ანაჩეჩი და ბუქსირი. არ ყოფნაზე ფიქრი ამ უზარმაზარ უხეშ ფოლადის სკოლობს, რომ შეეძლოს, ომი არასოდეს იქნებოდა. მაგრამ ადამიანი ხომ ღმერთი არაა და მას არ შეუძლია ანგელოზის შექმნა. უმციფარს
გაუნათლებელს. სამწუხაროდ უნიჭოს შეასკუბებ ტანკზე და მერე იქედან ამ ტანკისტს ნორმალური კაცი და ადამიანური სიტყვა აღარ ჩამოიყვანს. პირველი ტური იწყება. ყველა კონკურსანტ გუსურებ ჩაუკრობ შიგაძის რავას და მაღალი ბრუნვის მიღწევას. ასევე სულიერი მოქმედების სამყაროს ხეული მექანიზმის გააზრება. გახსოვს ის ზარი? რომელი? როცა ტელევიზიიდან დაგირეკეს და როცა წაგებულმა ბევრი მოიგე. აი მაშინ პირველად დავფიქრდი სამყაროს მექანიკაზე, იცი? ტყუილია. და თანაც არ მაქვს სურვილი იმ დღის გახსენების. კარგი, რა არც გაახურო. კარგი. თრალი ვიყავი დიდ ქალაქში. ქალაქი ხო ძდიდება მაშინ, როცა მარტო ხარ და გძნობ, რომ აღარავინ ყავს. დიდი ქალაქი მრავალდონიანი მექანიზმია. ის მოძრაობს, ციკციკებს, ჭრიალებს, შენც მოძრაობ მის კვილანებში, მის ტრაექტორიებზე ხტები ერთი სარტყელიდან მეორეზე, მერე მესამეზე და გონია უახლოვდები მის გულს, სადაც მთელი ენერგიაა კონცენტრირებული, რათა იქცეს ახალ ენერგიად და გონია, რომ იქაა წარმატების წყარო. ზოგან ეს მექანიკა ადამიანებს ამოძრავებს. ზოგან ადამიანები ამოძრავებენ მას. ზოგან საგნები ასრულებენ ადამიანთა ფუნქციას. აი, შეხო იცი, არქიტექტურა. ეს არის ქალაქის გაქვავებული მექანიკა. ქალაქის მექანიკის იეროგლიფური დამწერლობა. ლონდონში. კარგი, ბატონო, ლონდონში. ლონდონი ეს ინგლისის დედაქალაქია, გაერთიანებული სამეფოს. სინამდვილეში აქვე იყო, ქალაგარეთ მოხდა. აი მის მერე რაც მიგვატოვეს. ან ჩვენ მივატოვეთ. რა მნიშვნელობა აქვს? გული დაგწყდა. გული სხვანაირად წერდა. აი ლონდონი იმ ადგილს ერქვა, სადაც გამოვთვერით. ლონდონი. მიმატოვეს კი არა, დავშორდით. დავთვერი და მიუყვებოდი გზას მექანიკურად. სხეულის ყოველი ნაკვეთი ჩემგან დამოუკიდებლად მოძრაობდა და მიუყვებოდა თეთრ ზოლს, დარდივით შავ გზატკეცილს, რაც ყოფდა ორ თანაბარ ნაწილად გზას. მინდა გითხრა, რომ მე ვიყავი ველოსიპედი. ანუ მოძრაობდი და ჩემშიც მიმდინარეობდა მოძრაობა, ეს ორმაგი მექანიკა, ეს ისეთი მარტივიცაა და ამავე დროს რთულიც. ეს ხეული გადაადგილდება ერთ მიმართულებით, ერთ რიტმში. მაშინ არსებობს მექანიკის მოძრაობის სხვა რიტმი, სხვა მიმართულებაც. აი მე კი ამ დროს ვიჩექი ველოსიპედზე, რომელიც კიდევ ერთი ჩემზე ნაწილობრივ დამოკიდებული მექანიზმი იყო, რომელიც თავის თავად მოძრაობდა ორმაგი მექანიკის პრინციპით. ანუ აქ ორი 4 მოქმედებას ქმნიდა, რომელიც ჯამში კიდევ მეხუთეს შემქმნელი და აი აქ გაჩნდა აზრი. იდეა პირველი მექანიკური შეგაწვის დრამატული თეატრის შექმნის. ღამის 2 საათი იყო. შუა ღამის. მივდიოდი და ფიქრობდი მექანიკაზე. სახსრებზე. მათ მამოძრავებელ სტიქიებზე, ძალებზე, გრძნობებზე, აზრებზე და მანქანებზე. ვიცოდი, რომ მექანიკა შედგებოდა ორ ნაწილისაგან. ისე კინემატიკასა და დინამიკისაგან. თავის მხრივ დინამიკა იყოფოდა კიდევ ორ ნაწილად: სტატიკად და კინეტიკად. ვიხსენებდი, რომ კინეტიკა მოიცავდა სხეულთა სივრცეში მოძრაობას, დროის, ადგილის, სიჩქარის და აჩქარების გათვალისწინებით. დინამიკა კი აღწერდა სხეულთა მოძრაობას კიდევ ერთ დამატებითი ერთეულით, მასით. მასაკი გვაწვდიდა ცნობებს ძალებზე, რომლებიც მოძრაობისას სხეულზე მოქმედებენ. დინამიკის ნაწილში, სტატიკაში, განიხილებოდა ისეთი მდგომარეობა, როდესაც ძალები წონასწორობაში იმყოფებიან, ანუ არ ამ თითქმის არ მოძრაობენ.
კინეტიკა კი მოძრაობას, ანუ ძალების უწონასწორობას განიხილავდა. ფიქრობდი ამას და ჩემი სხეული მანქანის ძრავასავით თანაბრად და რითმულად მოქმედებდა. გადაადგილდებოდა სივრცეში და ერთადერთი შეკითხვა, რომელიც მაწუხებდა, იყო: რატომ? რატომ? საყვარელ ქალს როცა სცილდები, ფიქრობ მხოლოდ მასზე და მხოლოდ მასზე. ქალი კი ფიქრობს არა შენზე, არამედ თქვენზე ორივეზე და ამიტომ მისთვის ადვილი ხდება ამ დაშორების გამართლება, გადამუშავება, დავიწყება. კაც გახსენდება მხოლოდ კარგი, რადგან ორივეზე კი არ ფიქრობ, არამედ ფიქრობ მხოლოდ ქალზე, მის მშვენიერებაზე. ჯერ ცალ-ცალკე, მერე ერთად, მერე ისევ ცალ-ცალკე. მიმზიდველი რაც იყო, აი ნაკვთებში, სხეულის ოვალურ სინატიფეში, ნებიან წუთებში, ბედნიერ წამებში. არაფერი ცუდი, მოუხეშავი, მიუღებელი არ გახსოვს, არ გახსენდება. ფიქრობ მხოლოდ მშვენიერებაზე და ესაა რომ ქსპობს. ცხოვრებას იხსენებ იმ დეტალებში, რომლისგანაც შედგებოდა მხოლოდ ნათელი, სურნელოვანი, დეტარი ნაწილები, პეტერე ნაწილაკები. ბნელი, უხეში, მოუქნელი კი თითქმის არც კი არსებობს. არც კი გახსენდება. აზროვნების მოძრაობის ასეთი მექანიკაა კაცში ჩადებული და ესაა რომ ქსპობს. ეს არ მოგსპობს. იცი, მრავალი თანამედროვე თეორია ეფუძნება მექანიკას, მაგრამ ისინი არც კი განიხილებიან როგორც მისი ნაწილები. მაგალითად, მე-20 და 21 საუკუნემ მოითხოვა ახალი დასაბუთება ისეთი სხეულის მოძრაობისათვის, რომელსაც ძალიან დიდი მასა და სიჩქარე გააჩნია. ამისათვის მექანიკის განზოგადება გახდა საჭირო, რის შედეგადაც ზოგადი და სპეციალური ფარდობითობის თეორია შეიქმნა. ხოლო ძალიან პატარა ნაწილაკებისთვის მექანიკა. დიახ, პატარა ნაწილაკებისთვის მექანიკა საფუძვლად დაედო კვანტურ მექანიკას. ესა რომ გსპობს, პატარა ნაწილაკების მექანიკა, რომელიც საფუძველია კვანტური მექანიკის. მამაკაცური კვანტური მექანიკა. და ამ დროს შენ წირ ჩერდება მოტოციკლი. რამდენიმე მოტოციკლი. კარგი, კარგი, ერთი იყო, ერთი მოტოციკლი. გაჩერდა, გამაჩერა და ფული მთხოვა. თუ არ შეწუხდებით და უხერხული თუ არ იქნება, იგი ცოტაოდენი თანხა მიბოძოთ. მერწმუნე დაგიბრუნებთ. არა, თუ არ გჯერათ, აი ჩემს ნომერს დაგიტოვებთ. უი, პასპორტიც თან მაქვს. კიდათ? არა, ასეთი უნდობლობა რა საჭიროა. ჩვენ ცივილიზებული ადამიანები ვართ და არ გვეკადრება ასეთი უნდობლობა, ხომ ხვდებით? თუ კი ერთმანეთს არ ვენდობით, რაღავ იქნებით. მაპატიეთ, მაგრამ ამაში ვერ დაგეთანხმებით. ჩვენ კი ვართ წესიერი და ცივილიზებული ხალხი, მაგრამ აი ღამის 2 საათია. ქალაგარე ტრასაზე ორი უცნობი ადამიანი ვდგევართ. და თან ერთ-ერთს, ანუ მე, დანამიკავია ხელში. დათვებზე სანადირო დანა და ვინმე გამვლელი უცხო ბოროტი თვალი დაგვინახავს და იფიქრებს, რომ თქვენი ფული შეჭუკება მინდა. უფრო სწორად მითვისება. ამიტომ არა, არა. მხოლოდ სესხებაზე თუ დავყაბულდები, არავითარი ჩუქება. არა, არავითარი. ხო, დიახ, ჩუქება გამორიცხეთ. არა, არა, არც სესხება. ყველაფერს მოგცემთ, საფულესაც. და რა კი, მონადირის დანა გაქვთ. ზეთ ჩემს, აი, ყავის ქურთუკსაც დავამატებ. უკაცრავად, მაინც რაც შეიძინეთ ეს დანა. რა საინტერესო ფორმა აქვს. არ შემიძენია. ისიც ასევე ვინათხოვრე ჩემი ბებერი მეზობლისგან. მართლა? ესეთი კარგი მოხუცია, ვეტერანი. ახალგაზრდობაში თავგადაკლული მონადირე იყო. აჰა. ნახეთ, ნახეთ. აი აქ, ფარზე ნაკაწრები აქვს. აა, გამზარულიცა. რა საინტერესოა. ისიც რა არის? ეს ინგლის ნაკბილარია. აა. და ესე კი ამანეს ფული მთხოვა. არა, არა. თითქმის მთხოვა. ეს ვინ არის? როგორ? ეს ვინ არის? ეს ჩემი
უფრო სწორად, ის არის ჩემი ფანტაზია. ამიტომ ნუ დაიბნევით და ნუ შეგწუებათ. მე ჩემი მსხვერპლის ფანტაზიას ველაპარაკი. დიახ, დიახ. მე სხვისი ფანტაზიით ფანტაზიო, რა? არა, მე მსხვერპლის ფანტაზია. რაგაცი, რაგაცი. თქვენ კი ახალგაზრდა, ნუ ვარდებით პანიკაში, აი დანაც გაგივარდათ. აიღეთ და ძალიან გთხოვთ რა, მოიკრიბეთ გონება. შენ კი, იცი შენ კი საერთოდ. მიდი საფეთქლები დაუზილე. ფანტაზიას ძარცვავენ ჩემს მაგივრად და ის მასავლის ჭკუას. მექანიკა შეიცავს მოძრაობების რამოდენიმე პლასტს, რომელიც იკვეთება ერთმანეთთან იმის შემდეგ, რაც აიძულეს მოქმედების ტრაექტორია გაეკვალა სივრცეში. იცი რა არის, აქ ფული ხომ არ არის მნიშვნელოვანი. არა რა. ხოლმე საერთოდ არ ვლაპარაკობ. მერე აი არ მინდოდა დითხანს აქ გაჩერება. ამ არც თუ ისე უსიამოვნო ადგილას და მივეცი რაც მქონდა. აი ყველაფერი მივეცი, ქურთუკი, საფულე, ცხვირსახოცი, პისტოლეტიც. ხო, პისტოლეტიც. ხო, პისტოლეტიც, რომლითაც საკუთარ პანტური მექანიკის შეჩერება მინდოდა. ისე ცხვირსახოცზე უარი თქვა, განსხვავს? რაც მართალია, მართალია, ხა პისტოლეტმა კი ცოტა დააბნია. ისე შეაშინა კიდეს, მაგრამ მაინც აიღო და წავიდა. ო, პისტოლეტი მაინც აიღო და წავიდა. თავს გაუფრთხილდით, გზა, ანუ ტრაექტორია არ აგერიოთ. მობილური და ველოსიპედი არ წაუღია, კაცო. იარაღმა იმდენად დააბნია, რომ მობილურის წაღება და ველოსიპედის დამტრება დაავიწყდა. არადა შეპირებული იყო. ოჰო, შეპირებული იყო. დარჩი ისევ მარტო. მოვაჯექი ველოსიპედს და გავაგრძელე მექანიკური სვლა. მივხვდი, რომ მანქანებისგან არაფრით განსხვავდებით. ისინიც იმართებიან და ჩვენც. ოღონდ ჩვენ გგონია, რომ ზებუნებრივი ძალისგან პირდაპირ ზეწოლით ვიმართებით და ეს გვანიჭებს პრივილეგიებს. ამიტომ ვმართავთ სამყაროს. მაგრამ ის, რაც მართავს, თვითონ იმართება. ეს მექანიკის კანონია. ასე რომ ჩვენს მართველ ძალასაც სინამდვილეში მართავენ. და შესაძლებელია, მანქანებიც ასევე ფიქრობენ. იქ თავის შიგაწვის ძრავაში უჩნდებათ ფიქრები, აზრები, რომ თავისი ნებით ან ზეციური ძალებით იმართებიან, რადგან ვინც მოძრაობს, ყველას გონია, რომ ეს მისი რწმენა, მორალი, მიზანი ან გრძნობებია. აი სამწუხაროდ ვერ ვხედავთ სინამდვილეს. ამ დროს გაისმა ზარის ხმა. ჰო, ტელეფონმა დარეკა. არ გვინდოდა ტელეფონის აღება. არა, არ გვინდოდა უცნობი ნომრის აღება. მაგრამ მე ვიფიქრეთ, მოდი ავიღებ. ეგების რეკავს. ის, ვისთან დაშორებამაც კვანტურ მექანიკამდე მიგვიყვანა. ეგებ მისი მექანიკის ტრაექტორია ჩვენსკენ მოიმართა და ველისთვის კრონეკერის სიმბოლო თუ უნდა შეიცვალოს დელტა ფუნქციით. მაშა სათამე ცხოვრება მაინც ერთი მიმართულებით მოძრაობს და ის ვინც აქცდა, რომ მოგაგნოს, ან შენ დაეწიო, საჭიროა ააჩქარო, ან შეანელო შენი მექანიკა და თქვენი გზები, კვანტური ტრაექტორიები კვლავ გადაიკვეთე. ალო, გისმენთ? დიახ, ეს ნომერია. რა? რისი გათამაშე? ტელეფონის ნომერი ამოვარდა გათამაშების დროს? არა, თამაშობ ლატარიას. რომ გადავიხადე, ავტომატურად დაფიქსირდა ჩემი. აჰა, გასაგებია. არ მიყვარს სიტყვა ავტომატურად. რეგვენიზმის ნიშანია მექანიკის ველში. დღეიდან გამოიყენებთ მექანიკას, ანუ მექანიკურად. კი ბატონო, თქვენი ნება. რა ხმა კონდა ერე? და როგორი კითხა, რისი ხმა არისო? ჩემი ველოსიპედის მეცი. დიახ, თან მოძრაობ მექანიკურად და თან გესაუბრებით მეთქი. ვინ ხარ? ვინ ვარ და საოცარი პიროვნება მეთქი გახდო? ჩქარფეხებიანი ადამიანი. არიწოდით თქო, რომ ველოსიპედი ჩქარფეხიან ადამიანს ნიშნავს? არ შეგიძლიათ სხვა დროს დამირეკოთ? ამ წუთას ძალიან დაკავებული ვარ. ვაპირებ მოძრაობის გადაკეტვას. რატომ? კვანტურმა მექანიკამ მომსპო. იცით კვანტური მექანიკა რა არის? არა, მექანიკოსი არა ვარ.
ღმერთო ჩემო, ეს წამყვანები რაც უფრო უცოდინრები არიან, მით უფრო პოპულარულები როგორ ხდებიან გამაგებინე. არა, ეს ფიზიკას ეხება. იხუმრეთ? იხუმრეთ? წრალად ხართ ფიზიკასთან? უკაცრავად, თქვენ ტანკი ყავთ? ყავთ. რამხიარული ვინმე ყოფილყართ. არა, ეს ჩემი პირადი საქმეა. კარგი, გისმენთ. რას მეკითხებით? რომელი მე ციფრი დავასახელო? კი ბატონო. 8. რა მოვიგე? მანქანა? არა, მანქანა რად მინდა? სადმე ვიმოგზაურებ მეგობარ გოგონასთან ერთად? სუპერ პრიზის გათამაშებაში მონაწილეობაო. მოვიგეთ, ეგეც მოიგეთ. თუ ვერ ამოიცნობთო სუპერ პრიზში რადევსო და თუ ვერ გასცემ სწორ პასუხსო, ხო? მაშინ ყველაფერს წავაგებთო. კი ბატონო. მაგრამ ამ დროს არ დაგაიწყდეს ზარცველიც მოვიდა. ხომ, ზარცველიც უკან დაბრუნდა. კი, დაბრუნდა და თან იარაღი მომაწოდა. შეკითხა და გაუწყდეს. დიახ, ყველაზე პატარა ქვეყანა მსოფლიოში? სერიოზულად მეკითხებით? კი ბატონო. ესაა მალტის ორდენი. სრული დასახელება გაინტერესებთ? სუვერენული სამხედრო ორდენი წმინდა იოანეს იერუსალიმის, როდოსის და მალტის. ის რომის ტერიტორიაზეა და 1998 წლიდან ფლობს სან-ანჟელოს პორტსაც კუნძულ მალტაზე. გაგიკვირდათ? მაგრამ სუპერპრიზიც მოვიგე? ბინაც მოვიგე? ძალიან დიდი მადლობა. მანქანაც მაქვს, ბინაც და კიდევ სპონსორებმა? ხო, სპონსორებმა საგზური გვაჩუქეს, გახსოვს? ორკაციანი საგზური მალტაზე. შვენიერ მეორე ნახევართან ერთად ორკაციანი საგზური. უშინ ხალი მყავდა, მაგრამ არც აგზური მქონდა, არც ბინა, არც მანქანა, მხოლოდ ველოსიპედი. აი ახლა ბინაც მაქვს, მანქანაც, ველოსიპედიც და საგზურიც, მაგრამ ხალი ფაფუ. მოდი რა ახლა დროა მივაქციოთ მძარცველს, ის ხო ხედავთ გას და იარაღს გვიშვერს. არა, გვიშვერს კი არა. მაწვდის და დაბნეული მეკითხება. თუ იარაღი გქონდა, რატომ გამაძარცვინე თავიო? მითხარი თუ ძმა ხარო? გახსოვს? ძმორად მითხარი, კაცი იარაღი გქონდა და თავი რატომ გამაძარცვინე? მე ვარ თმე ვიარაღს და ჰაერში ვისრო. გამდულა გამოვარდით იარაღი და ჰაერში ვისრო. ახლად გამომართვა იარაღი და ჰაერში ვისრო. მისი მექანიკა და შიგაწვის ძრავას წრაფად დამუშავდა და ისიც ჰორიზონტს მიეპარა. უფრო სწორად, სიბნელეში გაუჩინა და ჩვენთვის იქცა სამყაროს მექანიკის ქაოტურ ნაკადად, რომელიც რიტმთან ერთად იძლეოდა გრძნობებს და ჭეშმარიტებისკენ მიმავალ თეთრ ბილიკზე შესაბამის და საოცრად ღრმა აზრებს. ანუ გზა გავაგრძელეთ. ველოსიპედის პედალების გამოწვეული მოქმედება ქმნიდა ჩვენი მექანიკის ახალ ტრაექტორიას სამყაროს საერთო ველში და აქ გაჩნდა ახალი თეატრის იდეა მსოფლიო მექანიკის სულიერი რეინკარნაციისა და შიგაწვის ძრავათა დრამატული თეატრი. არსებობს დრამატული თეატრი, საოპერო თეატრი, პანტომიმის თეატრი, მინიატურები, მუსკომედიის, ოპერის, ჩრდილების, თითების, ბალეტის, თანამედროვე ცეკვის, კომედიის, ფილარმონიის, მასობრივი წარმოდგენების, საბრძოლო შეტაკებების, ისტორიული იმიტაციების, პოლიტიკური ყოველების, კატების, ბატალური შეტაკებების, საომარი მოქმედებების, საჰაერო ბატალიების თეატრის კი არსებობს. დასაცილო ის არის, რომ არა მექანიკა, რომ არა შიგაწვის ძრავები, ვერცერთი ეს თეატრი უფასონად ვერ იაცერებდა. ამიტომ გადავწყვიტე შემეკნა ჩემი თეატრი, რომლის სიმბოლო იქნებოდა ველოსიპედი. რატომ ველოსიპედი? მექანიკა, რომელიც შეიძლება გამოხატოს. მექანიკა, რომელიც შეიძლება გამოხატოს სიტყვებით. არ არის მარადიული მექანიკა. ხომ არ გეშინია? არა. ტყუილია. მექანიკა ძალიან საშიში და ამასთანავე მიმზიდველი დარგია. მას შეუძლია სამყარო გადააბრუნოს და ისევ საწყის მდგომარეობას დაუბრუნოს. მაგრამ იცოდეთ, მოქმედებას არ უყვარს ბევრი ლაპარაკი. ალაპარაკებული მოქმედება ჭრიალია მანქანებში,
ადამიანში კი ხვრინვა და მეტი არაფერი. არაფერი არ ლაპარაკობს, ყველაფერი მოქმედებს და ამით გვაგებინებს თავის სათქმელს, საკეთებელს და სასურველ შედეგს. აი ეს ხმებიც კი, რაც გესმით, ცოდეთ, მოქმედების მექანიკის შედეგებია და მეტი არაფერი. რამდენად შორს წავიდოდით ადამიანები, ლაპარაკის მაგივრად მხოლოდ რომ გვემოქმედა. ტულია. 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 დაუფრინავ, ეხომ დაუფრინავ. მომეცი საშუალება, გავხდე ხელოვანი, მომეცი საშუალება. შენ არ დაფრინავ. აი ეს სამხედრო ვერტმფრენია. ის ჰაერს არ გვევს და აკუთმაცებს. შენ არ დაფრინავ. რა მნიშვნელობა აქვს? მე ცაში ვარ, შენ კი მიწაზე. მე მტრედი ვარ. არაძვირფასო არა, ცაში არ ხარ. შენ ვერტმფრენში ხარ და აქედან გამომდინარე, მტრედ ნამდვილად არ გავხარ. არ გავარ? არა. ესე იგი მახინჯი ვარ? ესე იგი, შენ არ გინდა რომ მექანიკას ქალები ახორციელებდნენ? ქალთმოძულე ხარ, ვერ გიტანთ კაცებს, ყველანი ერთნაირები ხართ, მეზისღებით. ქალები აზროვნებენ არა ფაქტებით, არამედ გამომდინარეობებით. იცით, მათი აზროვნება ინდუქტიულია და არა დედუქტიური. აი როცა რაღაც ისე არ არის, როგორც მას უნდა, ის კრავს რამოდენიმე მისთვის ლოგიკურ ჯგუფს, რომლებშიც ირჩევს ყველაზე უცნაურ პოზას და მათი მეშვეობით კრავს ლოგიკის მექანიკის ახალ, უფრო უარეს ტრაექტორიას. ავირჩიოთ ჩვენი მაგალითი. ქალს ეუბნები, რომ ასე გამომწვევად ნუ მოდიხარ. აი აქ შენს ნიჭს აფასებენ და არა თეძომ კერდის ზომებს. ხალი ამის გაგონებაზე იწყებს მსჯელობას. პირველი. ასე იმიტომ აბო, რომ არ გინდა ვინმეს მოვეწონო და გინდა რომ სულ დაკომპლექსებულმავიარო. მეორე. უკემონოს ჩაცმულს ვირჩევნია საერთოდ არ ვიარო. ამის გამო შეიძლება მთელი დღე მომიწიოს სახლში ან სამზარეულოში ყოფნა. მესამე. შენ კაცების იმ კატეგორიას განეკუთვნები, ვისაც ხალი მხოლოდ სახლში გასქურასთან წარმოუდგენია. მეოთხე. შენ კი არ გიყვარვა შემოგწონოთ, არამედ მხოლოდ მიყენებს შენი სურვილების და ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად და არ გინდა სხვებმაც დაინახონ ჩემი ბუნებრივი სილამაზე. მეხუთე. კაცებია, ცხოველი ხარ, ვერ გიტა. ესა ინდუქტიური აზროვნების ყველაზე ნათელი მექანიკა. უფრო სწორად, ამოუცნობი ლოგიკური მექანიკის ნამდვილი ტრაექტორია. კაცი კი არა, ცხოველი ხარ, ცხოველი ხარ შენ. კაცი არ ხარ, არანაირად არ ხარ შენ კაცი. ცხოველი ხარ, ნამდვილი ცხოველი, ცხოველი ხარ. Because you know I'm all about Debbie's. დიდმა აფეთქებამ შექმნა სიცოცხლე და შესაბამისად მექანიკა. ქალები მექანიკას არ ექვემდებარებიან, რადგან თვითონ არიან მისი პირველწყარო. ქალი მექანიკაა, კაცი კი ის, ვისაც უნდა რომ შეიცნოს მართოს. ქალებზე და შესაბამისად მექანიკის წყაროებზე ლექსი დავწერე, ახლავე წაგიკითხავთ. წაგიკითხავთ მექანიკური, შიგაწვის დრამატული თეატრის სტილში და თქვენ თვითონ მიხვდებით, როგორ იქცევა მექანიკა რითმა, რითმი დინამიკა, დინამიკა ჰარმონია, ჰარმონია მოქმედება, მოქმედება ხმაურად, ხმაური კი ბგერებად, ანუ იმად, რაც ადამიანად გვაქცევს, ანუ სიტყვებად. გაუმარჯოს პირველი მექანიკური შიგაწვის დრამატულ თეატრს მსოფლიოში. დრამატულ თეატრს მსოფლიოში. ბახ. ბახ. ბაბახ. სარეკლამო ბლოკის მერე კლავ ვუბრუნდებით ჩვენ სტუდიას და შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა მე პლუს მე. აქვე ვართ მისი მუდმივი წამყვანები. მე და მე. ვაგრძელებთ თემას. თავზარდამცემი სიყვარულის მექანიკა. დიახ. და ეთერში ყავს ჩვენი სტუმარი, ბატონი სტივენი, რომელიც დონჟუანობიდან, ანუ სტიოპადან იქცა მრავალშვილიან მამად, ბატონ სტეფანეთ, მამობიდან კი სტივენად, რომელიც ქმნის პირველ მექანიკურ შიგაწვის დრამატულ თეატრს და
თუმცა ბევრ ლაპარაკს ჯობია მოусმინოთ ბატონის ჭოპა სტეფანე სტივის ცხოვრებისა და სიყვარულის ისტორიას, რომელსაც თვითონ მოგვიყვება. არა, შეასრულებს. ხო, შეასრულებს. შეასრულებს კომპოზიციას სახელწოდებით პიესა მექანიკა. გთხოვთ ჩავრთოთ ძრავა. Мотор! Экшен! Механикური пьеса ритмис მოყარულთათვის. Радио пьесის ავტორი და რეჟისორი ობა ცხაკაია. ხმის რეჟისორი აკო ხვიჭია. მონაწილეობდნენ ანდრია ვაჯრიძე, ობა ცხაკაია, დავით ბერაძე, ნინო მენთეშაშვილი. That king was whittled from the bone of Cain with a little drop of poison in a red, red blood. She need a way to turn around the bend. საქართველოს რადიო 2015 წელი.